ეს შემთხვევა, ოდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები, სხვადასხვა ორგანიზაციების, სახელმწიფოებების შეფასებები თავისი სიმკაცრით არ ჩამოუვარდება საქართველოს ოპოზიციონერ ლიდერების შეფასებებს, მაგრამ გამოსავლის ძიები შეგვიწოდებს />quela. ამ მოწოდებებში რა თქმა უნდა, ძირითადი ფოკუსი ხელისუფლების სცენaris მიმართული, მაგრამ ხათია ოპოზიციაც ფიგურირებს, იმიტომ რო გამოსავლის ნაწილი არის ოპოზიცია მიგაჩნია თუ არა თქვენ რომ პრობლემის ნაწილიც არის ოპოზიცია თავის დღეონდელი ან ბолоტოების middgomებით და მიგაჩნია თუ არა რომ მაგალითად სოციალისტების განცხადებაში anfrazam gaielva ევროპელი სოციალისტების რომ ოპოზიციის ნაწილიც გარკვეულ მაპროდუცირებელ ნაბიჯებს მოხვა კიდევ უფრო დიდი შეცდომა, რომელიც შეიძლება საქართველოს ხელისუფლებამო. მოდი დავიწყოთ შეაფასოთ ჩვენი უცხოელი პარტნიორების შეფასებებით და ასევე გვიანბეთ რისი თქმა შეიძლება უკვე ჩვენ დიპლომატებთან საუბრებში შემდეგ. სალამები დაელა მაყურებელს. It's it მე ვფიქრობ, რომ გუშინდელი დღე, რა თქმა უნდა, ეს იგიო დღე რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ცივი ფურცელი საქართველოს უახლეს ისტორიაში. და როგორაფასებენ ამას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები რომ ამ ნაბიჯმა რაც გუშინ მოხდა მთავარ ოპოზიციურ ძალაზე ოფისის შტური ძალისმიერი შტური რადგან ჩვენ ვაფთხილებით რომ ძალიან დიდ ფას გადაიხდით ქართული ოცნება მაგრამ ასევე დიდ ფას გადაიხდით ქვეყანაც მათ შორის და ზუსტად ნიკას დაპატიმრება ეს ძალისმიერი შტური გამო ნამდვილად არის ის ფორმულა და ის მოსემულობა და იმ შინაარსის, რაც წერენ ზუსტად ტვიტებში, წერილებს და შეშემდეგ, რომ საქართველოს ამナビჯით ხელისუფლებამ უпростоრად ნელ-ნელა დაგვაცილა და გვვაცილებს ევროატლანტიკური მისწრაფებებისკენ და დემოკრატიული მომავლისკენ. ეს არის თavari და ჩემთვის ყველაზე სევდიანი, ასე თქვა სევდიანი ამ ყოლაფერში, რომ ჩემი სამშობლო а, რომელიც თელეამწლების გამალობაში და ამას ამისთვის ძალიან ბევრი ადამიანი იხოცა, ძალიან დიდი გზაგავიარეთ, რომ საქართველოს გახდეს სულფასოვანი, ა, ევროატლანტიკური, ასე ვთქვათ, სივრცის წევრი, აი ამ ნაბიჯმა კიდევ უფრო დაგვაშორა სწორედ ამ მისნამდე. ამიტომ 100 წელსაც წელს, ახლა ვთქვათ, სახელმწიფო დივნი დეპარტამენტის შეფასება, მათ შორის ბატონი სალივანის შეფასება, ყველა ჩვენი პარტნიორი, ვისაც გული შეესკილა საქართველოსე. ანუ მთავარი რა არის? აკვ თავარი არის ის რომ საქართველოში არ არსებობს მართსაჯულების არცერთი ციკლი, რომელიც არის დაמוუკიდებელი. როდესაც მართსაჯულების არცერთი ციკლი არ არის დამოუკიდებელი, სასამართლო პოლიციიდან დაწყებული, სასამართლოს ჩათვლით, რა თქმა უნდა политикури факторების გათვალისწინებით, умძიმესი სახელმწიფოს მიწაცების ფორმულით, რაც დღეს გვაქვს ჩვენ საქართველოში და ეს ძალიან კარგად გამოჩდა ნიღბის ჩამოხსნა, თლიანად ბატონი ღარიბაშვილის დანიშნვით და შემდეგ მისი განცხადებებით, იმიტომ რომ ვინ არის ახლა ბატონი ღარიბაშვილი, ეს არის saxuri bizina ivanishvilis ნეგატივივით არის, რო გაიხედავთ იმის ისეთ bizina ivanishvilis-ჩენ, ანუ მას შინაარსი როგორც ასეთი არ გააჩნია. ამიტომ შესაძតាមისად ეს არის მიტაცებული ქვეყანა და ამიტაცებულ ქვეყანაში ეს ძალ ამ ძალაუფლების კონცენტრაცია, ასე თქვა და એમ პოლიტიკური თქვა სამართალდამცავ უწებებში არც მინდა ეს სიტყვა რომ თქვა ხოლმე სამართალდამცავი უწება, აი მეტყვი პრაქტიკულად მთელი ასე თქვა მარცსაგულების ციკლი აგებულია უკვე სორეთ მა츠 სამსახურზე. ეს راسაკურველი აპრკოლებს ქვეყნის გამვითარებას, აპრკოლებს დემოკრატიის და დაცემენტებას, მოდით პირდაპირ ვთქვათ ამ ქვეყანაში და ძალიან შორს ვართ, ასე ვთქვათ, დემოკრატიული ფაქტორებისგან და ეს იწვევს შეშფოთებას პირველ რიგში და ძალიან ძალიან ღრმა შეშფოთებას მათ შორის საქართველოს მოკავშირეებში. ახლა ჩვენთვის ყველაში აქ ვინც ვართ და ჩვენს თანამაყურებელში დარწმუნებული ვარ, მაგრამ ასევე უნდა გითხრათ, რომ უნდა იწოვდეს ყველა საქართველოს მოკავშირეში, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეებში. ესე იგი, ეს არის ის ძირითადი საკითხი, რაც უნდა იყოს დღეს ჩვენი თavari დღის წესრიგი. დემოკრატია, კეთილდღეობა განვითარება და ასე შემდეგ. ამიტომ შესაძតាមისად ის აგრესიული ტონი, ეხლა მე საკუთო შორის ა ცოტა ძნელად გამოვდივარ გუშინდელი ამ ემოციური ფონიდან გიორგი ნამდვილად მოწება ყველა იქ ვინც იყო აი გიგაც იყო აი გიგა იყო უბრალოდ უბრალოდ პირველ სართულზე იყო და მალევე მალევე გაიყვანეს მე ბოლომდე ვიყავი მეორე სართულზე ნიკასთან ეს ძიმე ემოციური ფონი რა იყო რომ გადავიხე რომ ვიყოვეს ფანჯრიდან რომ გადაიხედა აი ზუსტად დაინახავ იმ სიმბოლოს რა სახელმწიფოშის დღეს ჩვენ ვცხოვრობთ პოლიცია სპეციალური დანაყოფებისrazmi ზოგი იმიდან გამდის эс как сказать гаზი შესმული ადამიანებზე და თან ესე იგი რომ ხოცარბდით რომ სატრაფო გამოუშტოთ სულ და გახდა რამდენი ადამიანი პატარა ოთახში რაც რეალურად კონვენციითაც კი აკრძალულია ხა ასეთი гаზის ხუთავი гаზის გამოყენება ან წიწაკის гаზის გამოყენება ესეთ ოთახებში ამიტომ ეს იყო ემოციური ფონი იმიტომ რომ ნამდვილად ეს ამ ქვეყანამ კიდევ უფრო უკან დაიხია ეხა ბევრი რო არ გავაგძლოდ და ვიცი ცოტა და რა არის მთავარი გამოსავალი რაც დავუშავთ ჩვენ უთხარით გუშინელ შე ყოველ შემთხვევაში მი პარტიის პოზიცია ეს არის, თუმცა ჩვენ ძალიან ისეთი კონსტრუქცია გვაქვს ლითონის ამასთან დაკავშირებით, აი ამ პოზიციასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა არ შეცრვილა ოპოზიციის პოზიცია. ეს არის ბადამდელი არჩევნები, რა თქმა უნდა რიგარეში არჩევნები. ნიკა მელია განსთავისუფლება, გიორგი რურუას განსთავისუფლება, ბადამდელი არჩევნები ახალი წესებით. ანუ ეს არის რეფორმა. ეს არის მთლიანი მონუმენტი მოთხოვნების, რომელიც არ შეიცვლება და თალკე განხილოთ რომელიმე ასე თქვა საკითხის, ეს არ გამოვა, უბრალოდ არ იქნება. ეს არის პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის მცდელობა, მე ოპოზიციითაც ოპოზი მივიდა ამ შეხვედრაზე. ჩვენ ამას ვამბობთ საჯაროდ და მე გაგახსენებთ ერთ ასე ვთქვათ ჩვენს ნაბიჯს, ოპოზიციის ნაბიჯს, ეს ჩვენ დაანონსებული ᱠონდა. მიუხედავად უმძიმესი პოლიტიკური კრიზისისა, ჩვენ დაანონსებული ᱠონდა 25-ე აქცია და ჩვენ როგორც პასუხისგებლობით ახსავთ და დაალაბ. გამოვედით თელმაო, ასე ვთქვათ, ოპოზიციური სპექტრი გამოვედით და თქვით რომ იმისთვის რომ კომპრომისი სივრცე გაიზარდოს იმისთვის რომ პოლარიზაცია შემცირდეს. იმისთვის რომ ნამდვილად არ მოусპოთ საბოლოო შანსი დემოკრატიის განვითარება სამ ქვეყანაში, ჩვენ წავედით კომპრომისზე, გადავდეთ აქცია, მე რაღაც ხელში საქართველოს ოცნების განცხადებები მოყვა ამას, რომ ესე იგი, ემიტო გადადეთ ეს აქცია, რომ ეს ხალხის მოგრობას, ხალხის პროგრესობას ასე თქვა, ვერა ხერხები. ამიტომ ეს არის ის ფუნდამენტი და მონუმენტი, რომელიც ჩვენი წარმოსახვით და ძალიან ბევრი ადამიანის წარმოსახვით გააცოთ განმუხტავს სიტუაციას. ახლთიები კი გასთან გაიქცნენ გაადასრულებ ერთი უკაცრავად ერთცენდადება მინდა სხვა გიორგი აი ძალიან ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ ახლა აი ღარიბაშვილის დანიშნულ შემდეგ და აი ამ ასე ვთქვათ ღონისძიების ჩატარების შემდეგ ნიკას დაპატეიმრების ანუ თავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაპატეიმრების შემდეგ სხვა გზა რომელი აქვს ქართულ ოცნებას ანუ კიდევ უფრო მეტი რეპრესიები კიდევ უფრო მეტი პოლიტიკური ლიდერების დაჭერა აი როგორც დაანონსა რო გიგი უგულავა გდიკა გვარამია პადრი ჯაფალიძე და ასე შემდეგ ბატონა კომახიძემ დაანონსა ეს რო არის, უბრალოდ გზა მოუსავლეთ ისგან. მეტი გზა არ არსებობს. ამიტომ ჩვენი ფუნდამენტი, ჩვენი, ასე ვთქვათ, მოთხოვნების ზერითადი პლატფორმა, თავあり პლატფორმა არის ეს, რომელიც ვფიქრობ, რომ გამოიყვანს შეხიდან ამ პოლიტიკურ პროცესს. ძალიან ახლად ახსენეთ თქვენი პოზიცია.